გამარჯობა ბავშვებო. ჩვენი თემიდან გამომდინარე, დღეს ჩვენ ვისწავლით ჯირაფის ხატვას. სამშო მასალისთვის დაგვჭირდება თაბახის ფურცელი, უბრალო ფანქარი და ფერადი ფანქრები ან წყლის საღებავები. Mașase, ხატვას ვიწყებთ ფურცლის ცენტრში, ჟირაფის თავის დაფიქსირებით, რომელსაც აქვს ოვალის ფორმა. Გავუკეთოთ მას გრძელი კისერი და თავზე რქები. Urebi Movnișnă țhuirisa da pilis națili Aiseti khazit Magla da opixirot tualebi Khas dabla țhuiri Piri. Ახლა კი გადავიდეთ ლაქებზე, რომელსაც დავიტანთ სახეზე და კისერზე. Ამით ფანქარში შესასრულებელი სამუშაო დასრულებულია. Სურველის ამ შეგიძლიათ გააფერადოთ ფერადი ფანქრებით ან წყლის საღებავებით. Ველოდები თქვენს ნამუშევრებს კომენტარებში. Დროებით.